არასოდეს არ შემოუთავაზებია დევნილთა სამინისტროს კი არ საერთოდ ხელისუფლებას არანაირი არანაირი შეღავათი რომ აი გინდაც რაღაც ერთ როული დახმარება ყოფილიყოს ერთ ჯერადი ყოფილიყოს აბსოლუტურად არაფერი ვიხდით ქიროს და ნუ ერთი ორი თვის შეღავათით რომ მიეცეს ამ ხალხს ამ იმით შემოვიდა ყველა აი ეს ხალბატონი ახლა შემოვიდა რომ ეძებს ცალი ოთახს და აიცით რა მეტარებს ახლა რატომ გადაწყვიტეთ რომ შემოსულიყავით ვთქვათ ამ ორი წლის განმავლობაში იცით არის ეს ალბათ არც არის საკითხი ყველა ჟურნალისტი ამას კითხობს ისეთ ხელისუფლებაში ისეთ ხელისუფლება გვყავდა რომ ყველა იყოს შიშის ქვეშ ჩვენ ისე ძალათურად გაგვყარეს აქ და კი არ გაგვიყვანეს გაგვყარეს ბარგი ერთმანეთს დაუწყეს ყველას რომ რაღაც საათების განმავლობაში მოესწროთ ეს ყველაფერი როგორც მე ერთ-ერთი მათი წარმომადგენლიდან ბოლოს გავიგე ბოლოს გავყევი მე მაგათ და მადლობა ღმერთო ერთი 7 საათის თანხაო ჩვენ დაგვრჩაო ასაღებათო და მუშებსთვის რაც უნდა რაც იყო გათვალისწინებული გინდა და 12 საათი თუ 20 საათი რომ უნდა ემუშავათ ის გააკეთებიეს ხალხს 4-5 საათში და იმის მადლიერები იყვნენ ერთმანეთის რომ ჩვენ რამოდენიმე საათის თანხა დაგვრჩა ასაღებიო რაც მე ჩემი გულში მოვისმინე დაგვიმტვრიეს დაგვინგრიეს ყველაფერი ცოტა დააკლდათ რომ ვეცემეთ ცოტა დააკლდათ რომ ვეგინო გინებას არ გვაკლებდნენ ყოველ შემთხვევისათვის ჩვენ კი გვირჩევნია რომ აქ დაგვწოვონ, მაგრამ თუ აქ დაგვება არ იქნება, იმიტომ რომ ისტორიული ძეგლია, რო იძახიან. თუ არ დაგვწოვებენ, სამე ფართი გამოგვიყონ ოღონდ თბილისში, იმიტომ რომ 19 წელი აქ ცხოვრობთ. აი ასე მქონდა კარი გამალური, რომ იმის აღება, იმიტომ რომ ჩამოხსნის უფლებას არ ქონდა. იმ დღეს ვერ ჩამოხსენით, რომ გავყარეს აქ. იმიტომ რომ იმ ხელოსანი უნდა და ვინც ჩამოკიდა იმას ვინდოდა რომ მოეხსნა რომ ფრთხილად რომ მომეხსნა სახსრებთან და ფინანსებთან დაკავშირებით. ხო მოძებნი გასაღებს და მოწყობილი დინა როგორ გავახურე გავიფუჭდა ისე მას გაჩვენეთ. რამდენი წელი იყავით აქ? 2 წელი. 2 წელი ვიყავით და თითქმის 2 წელია რაც გავყარეს აქედან. და ქირით ხართ მას შემდეგ. იმის მერე ახლა მე ძმას შევეგდე. და ყველანი იმ ძმასთან ყავს ჩაწერილები, ადრე დედა შემის ბინა იყო ეგა. და ჩვენ რო ვერ ვიშობეთ ხო, ბინა რო არ მოგვსა სახელმწიფომ, ქარაფატი მარე ყავს. აქედან რა წაგდა სულ მოცდა ძმისა, ვერ ჩამოვიდა ერთი როცა ვიდა მერე და მე და ჩემი 4 შვილი დავიჩით ისე უბათურო. შუქის მული ჩვენთვის შეღავათი არასდროს არ ყოფილა და არაფერი. ესეც მე გავარემონტე ესენი ყველა მოხედეს გავაკეთებ მე ყველა ღერა მე ვაკეთებინე ესენი და ის ბათქაშიც მე გავაკეთე ახან ეს სულ რაღაც დანადგარები და რაღაცები უძვირი. და იატაკის საგერე ციკლოპკას გავაკეთე, ლაკის გავაკეთე და საცხოვრებლად კარგი იყო როცა გავყარეს აქედან ნორმალური იყო. მაგრამ კარზე შეტყობა რომ უბრალო რემონტი არ არის.